სწორად იბრძვიან, იმათ ვენაცვალე სულში, სოლიდარობას ვუცხადებ ყველას. ნაღდი პატრიოტი ხალხი, სამშობლოს გადამაკვდავი ხალხი რა. რეებს არ უდებენ ჯიბეში და არ ზოგავენ არა ქალებს, გოგოებს. წაქცეულ კაცს რომ წიხლს ჩაარტყა. რუსეთს ოდესმე რა გაუკეთებია საქართველოსთვის, კაი. ევროპა არ გვეღირსა თუ არა, რაც არის გასაკეთებელი გაუკეთებენ იმას. ამათ უნდათ რომ გადათარგმნონ ეს სხვანაირად გადაგვითარგმნა, ჩვენ გონი ვართ ყუმები და გაუნათლებლები და უწიგნურები. მოიკითხონ პრეზიდენტიდან დაწყებული გზას ვერ გაგვიკეთებდა მთავრობა, გაგვიკეთებდა ისეთი მთავრობა იქნებოდა, რომ რანაირიც ევროპაშია, გერმანია ავიღოთ მაგალითად. ჩემი მამი და შვილები არიან წასული და წაიყვანეს დედამისი, მამა რომ მოუკვდათ. და იქაური პენსია დაუნიშნეს 800 ევრო. იანგარიში ახლა შენ 800 ევრო რამდენი ლარი? დაიმახსოვრეთ ჩემი ნათქვამი. ახლა თუ არაფერი არ გამოვიდა, მერე კაპიკია ფასი. ევროპული საქართველო მინდა ნაღდად. ევროპული საქართველო. და არა რუსული. ბრძოლა ბოლომდე. ბოლომდე.